ყველას მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩემი ვიდეო იქნება ბანდიკამზე და დღეს მე თქვენთან ერთად შევალ Google-ში და ასევე Facebook-ზე. აი შევდივარ. აი გახსნა Google-ი და Facebook-ი. შევიდა. და ბავშვებო, მე მაქვს ჩემი ტელეფონი გაფუჭებული, რომლითაც ადრე ვიღებდი ვიდეოებს და ეხლა უნდა ჩავაბარო. არ ვიცი რამდენ ლარს მომცემენ და გადავიღებ მაგაზე როგორ მივწერ. ნახეთ მეგობრებო, აი ეს ვარ მე, ვარ თელავში. ნადიკვარზე და მამდაჩემმა დამიწერა ხო, ჩემო პრინცესა, რა ლამაზი ხარო. აჰა, ესეც ჩემი ფოტოა დედაჩემთან ერთად. აი. ნახეთ რა არის. შეიკავე სუნთქვა და დაწერე იმდენი, სანამ არ ამოისუნთქავ. ბავშვებო, ეხლა მე ბანდიკამით რადგან ვიღებ, ვერ გაჩვენებთ და ამ იმის გამო ეხლა ჩვეულებრივ ვიდეოს ვერ ჩავრთავ, ამიტომ შევიკავებ და არ ვილაპარაკებ და მე ვარ კომპიუტერით. მე ვარ კომპიუტერით და ამიტომ აბი უნდა დაიწერება და არ გეგონებთ რომ არ ვიკავებ სუნთქვას. 1 2 3. ჰაჰა, ჯერ არ ჩანს რამდენი ა დავწერე. აი რამდენი, უახ. კარგი, ამას დავანებოთ თავი. ეხლა ეს ვიღაცა ლაივში გადის მე მგონი. ეს არის თურქული მსახიობი. წეღან რომ ენახა ტემპს გაჩვენებდით. ხო. ის ნახატები არ არის მარტო, ანუ სულ დახატულები არის, გაფერადებულებიცაა. მოიცადეთ რა არის, აი ამას ვწერ მე და შემოსულია კიდეც, ნახეთ რა არის. აჰა. პოსტი დაწერა. ვიყიდი, ჩავიბარებ ტელეფონებს, როგორც დაზიანებულებს, ასევე მუშა მდგომარეობებში. მომწერეთ პირად შეტყობინებაში. აჰა, ეხლა ჩვენ უნდა მივწეროთ მას. აი შემოსულია კიდევაც. და მივწეროთ გამარჯობათ. მე ტელეფონზე რო გითხარით რამდენად ჩაიბარებთ Samsung-ს? აი მწერს, yes, გამარჯობაო, მაგარია. აჰა. მიწერე, მიწერე. აჰა, გამარჯობა იმანაც მომწერა. მე მივწერე, აი თქვენ ხედავთ. აჰა. ეკრანი აქვს დაზიანებული და ბატარეია გაფუწებული. იმედია მომწერს. კარგით, მოდით ჩვენ მანამდე დავითვალიარო ფოტოები. აჰა.. ვერძი, შველდი, მერწყული, მორიელი. მერწყული ლამაზია, მაგრამ მორიელიც. მორიელი ვარ მე. ამიტომ მორიელი. კარგით. არ მინდა დროებით აღარ ვიბარებ არაფერს. კარგით. ვახ, ვიღაცა არის ადამიანი, რომელიც ვერ არის კარგად. რადგან ანუ მქონდა დაჟე არხი შექმნილი, რომ ვიბარებო ტელეფონებსო, მაგრამ არ ჩაიბარა. არ მოეწონა ალბათ ის, რაც მე ვუთხარი, რომ ორი რაღაცა აქვს და ალბათ ვერ გააკეთებდა მაგას, იმიტომ რომ ძვირი ღირს მაგის გაკეთება და რა ვიცი, ნუ არ გააკეთა თავისთავად, არ უნდოდა და ამიტომაც რა ვიცი რა. კარგით ბავშვებო, დღეისთვის სულ ეს იყო, თუ გაწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, დაკომენტარდეთ და დასუბსკრაიბდეთ ჩემი არხი. ბაი ბაი, გეხვდით.